ისევ in development-ის კომპლექსში ვარ თავდადებულის ქუჩაზე, უნდა გაჩვენოთ ორსაძინებლიანი გარემონტებული ბინა. კომპლექსის შიდა ეზო ასე გამოიყურება, ხოლო აღნიშნული ბინა იყიდება D2 კორპუსში. როგორც ხედავთ, გვაქვს ორი ლიფტი, აქედან შემოდივართ კორპუსში, ბინა არის მე-11 სართულზე. მოკლედ, შემოდივართ ამ ულამაზეს ბინაში და სანამ დავიწყებდე კომენტირებას, იქამდე იმის თქმა მინდა, რომ თქვენი მხრიდან ძალიან დიდი მოთხოვნა იყო ორსაძინებლიან ბინებზე დიდ დიღომში 60 კვადრატამდე. ამ ბინის ფართი, სწორედაც რომ 60 კვადრატია, უფრო ზუსტები თუ ვიქნებით 60.2. ეს არის პირველი საძინებელი, იქით გვაქვს მეორე. მოდი დავიწყოთ მთავარი საძინებლით. ეს საძინებელი არის პირველადი განათებით, აქვე ვამბობ, რომ მეორე საძინებელს არ აქვს პირველადი განათება, თუმცა არის საკმაოდ კარგი ფართი. აქ გვაქვს ასეთი ძალიან საინტერესო დიზაინერული სარკე, თავისი LED განათებით, სრულყოფილი ორადგილიანი საწოლი და ასეთი საკმაოდ ტევადი სამდონიანი კარადა. გადავიდეთ მეორე საძინებელში, იქამდე მისაღებსაც მივაქციოთ ყურადღება, შეხედეთ რა მაგარი კუთხის დივანი გვაქვს, ძალიან კომფორტული. რამხელა სამზარეულოა უბრალოდ, თავიდანვე რატო არ დავიწყე სამზარეულოთი, შეხედეთ რამხელა კუნძული გვაქვს, ძალიან ბევრი ადგილია იმისათვის, რომ სამზარეულოში იფუსფუსო და მიგრძნო თავი კომფორტულად. სველი წერტილი გვაქვს აქ, თუმცა იქამდე მივალთ, მოდი შევიდეთ ამ საძინებელში. შეხედეთ, საკმაოდ კარგი ფართია, აქაც შეგიძლიათ მოათავსოთ საწოლნახევრიან სრო ეძახიან, მეტრ-60 თავისუფლად მოთავსდება აქ საწოლი, თავისი ტუმბოებით გულისხმობ და კარადაც რომ მოათავსოთ რა. ამიტომ საკმაოდ კარგი ოთახია ესეც. ეს არის შემოსასვლელი ზონა, გვაქვს ასეთი დიდი კარადა ჩაშენებული, ტანსაცმლისთვის, ფეხსაცმელებისთვის, დიდი სარკე, რაც ბევრისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. სველ წერტილსაც გაჩვენებთ, გვაქვს საშხაპე ზონა, ნიშური სათავსო, ასეთი დიდი სარკე თავისი LED განათებით, საშრობი, მოკლედ, აქაც საკმაოდ სივრცე არის იმისათვის, რომ რაიმე ორგანაიზერი მოაწყოთ. საკმაოდ კარგად დათვისებული ფართია და რაც მთავარია, ძალიან ლამაზი. რა თქმა უნდა, არ გვავიწყდება აივანზე გასვლა და ჩვენ გავვალთ აუცილებლად. აივნის ფართი არის 7 კვადრატი. დავიდეთ. უყურებს წინ კორპუსს, თუმცა ძალიან ახლოს ეს კორპუსი არ არის, ამიტომ რა თქმა უნდა, გემოვნების ამბავია, თუმცა კრიტიკულ ფაქტორად მე ამას არ ჩავთვლიდი რა. აქეთ ავტობუსების ბოლო გაჩერება. თუ დაგაინტერესებთ ამ ულამაზესმა ბინამ, აუცილებლად დამიკავშირდით მოცემულ ნომერზე და არ დაგავიწყდეთ გვერდის გამოწერა.